გამარჯობათ. ალბათ გაგიკვირდებათ, რაში მჭირდება ეს ხმალი, მაგრამ დამერწმუნებით, ის ამ ვიდეოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია, რადგან არც მეტი, არც ნაკლები იაპონურ ბრენდზე ვისაუბრებ. დღეს წარმოგიდგენთ ტექნიკის ერთ-ერთი გამორჩეული ბრენდის, Panasonic-ის წვერსაპარსებს, რომლებიც დამზადებულია იაპონიაში და მისი პირები იგივე მასალისგან არის დამზადებული, რითიც ეს იაპონური კატანა. ამ ბრენდის საპარსები განსაკუთრებული ხარისხით გამოირჩევა და ხანგრძლივად გემსახურება. თითოეული მოდელი, როგორც აღვნიშნეთ, დამზადებულია მდგრადი მასალისგან და გამოსაყენებლად ძალიან მოსახერხებელია. რაც მთავარია, Panasonic ის ერთადერთი ბრენდია, რომლის თავის მოვლის ტექნიკასაც სრული 5-წლიანი გარანტია აქვს. დღეს მე ამ საპარს აუცილებლად გამოვცდი საკუთარ თავზე, მაგრამ მანამდე ვნახოთ, რადეს ფლაგმანი მოდელის ხუთში. მოწყობილობას კომპლექტაციაში მოყვება სადგამი, რომელიც ავტომატურად მუხტავს და ასუფთავებს საპარს, აშორებს სხივსა და სხვა ნაწილაკებს. ასევე კომპლექტაციაშია დამცავი სახურავი, ადაპტერი ცვლადი დენისთვის, ფუნჯი, ზეთის საწმენდი სითხე და პატარა ჩანთა. საპარსი პირის ყველა დანა და ბადე მზადდება იაპონიაში, ყველაზე იაფიანი მოდელებისათვისაც კი. კორპუსის ახალი მასალა, ახალი დისპლეი და დეტალებისადმი განსაკუთრებული ყურადღება, ეს ყველაფერი და კიდევ სხვა მრავალი Panasonic-ის ამ ტოპ მოდელის ნოვაციებია. გეტყვით, რომ მას ფოლადის 6 პირი აქვს, რომლებიც განსაკუთრებული ხარისხისაა და როგორც უკვე აღვნიშნე, იაპონიაშია დამზადებული, რაც რაღა თქმა უნდა უმაღლეს ხარისხთან ასოცირდება. რა გასაკვირია, რომ ეფექტურად უმკლავდება რთულსა და უხეშ, დიდი ხნის გაუპარსავ წვერსაც კი. და სწორედ ამ ყველაფრის გათვალისწინებით Panasonic-ის საპარსები გამორჩეულია სხვა ბრენდის საპარსებისგან. საქმე ის არის, რომ 6 პირიან საპარს 3 ტიპის ბადი აქვს. 2-2 თითო ტიპის შიდა არის სტანდარტული და პარსავს 1-დან 2 მმ-მდე თმას. ხოლო გარე კი თხელი მეტალისაა და ის ძალიან თხელი, 1 მმ-მდე ნაკლებ თმას უმკლავდება. სწორედ ისინი განაპირობებს გულ პარსვას. ორი ბადე ტრიმერი კი უზრუნველყოფს გრძელი თმის, მაგალითად 3 დღის გაუპარსავი წვერის პარსვას. როგორც ხედავთ, მოდელი ზოგავს თქვენს დროსა და ენერგიას. სასურველი ეფექტის მისაღებად არ გჭირდებათ არავითარი ძალისხმევა და საჭიროა მხოლოდ მინიმალური მოძრაობა. ერთი სიტყვით, პარსვის პროცესი დაახლოებით 4 წუთამდე გრძელდება. ასეთი მცირე დრო იმიტომ გჭირდებათ, რომ საპარსი აღჭურვილია ძლიერი მაგნიტები. ეს მოდელი წინათავის მოდელებსა თუ სხვა ბრენდების საპარსებზე გაცილებით სწრაფია. საპარსი პირები აკეთებს 84,000 ბრუნს წუთში და ადვილად ერევა უხეშ და გრძელ თმას. მაქსიმალურ სისწრაფეს ინარჩუნებს მინიმალურად დამუხტული ელემენტიც კი. მოწყობილობას აქვს ლითიუმ იონ ტიპის ელემენტი, აღჭურვილია LED ინდიკატორით, აკუმულატორი იტანება 60 წუთში და უწყვეტად მუშაობს 45 წუთის განმავლობაში. ასევე სიმძლავრეც უცვლელია, იმის მიუხედავად რამდენ პროცენტზეა ელემენტი, რაც ასევე ლინეარ დრაივ ტექნოლოგიის დამსახურებაა. გარდა ამისა, საპარსის 6-ივე უჟანგავი ფოლადის პირი მრავალი წელი ძლებს და მარტივად იცვლება. ისინი გამოირჩევა კოროსიისადმი მდგრადობით, რაც პარსვის ეფექტის ხანგრძლივობას განაპირობებს. წყლის ქვეშ კი ძალიან მარტივად ირეცხება. არ შეგეშინეთ არც კანის გაღიზიანებას. ამ მოდელს ძლიერი შიდა პირები აქვს. 30 გრადუსიანი ნანო ეჩ ტექნოლოგია, რაც იმას ნიშნავს, რომ შიდა პირის კუთხეები 30 გრადუსიანია და ძრავის სიმკვეთრე იზრდება. მას ვიბრაცია მინიმალურამდე დაყავს, რითიც უზრუნველყოფს თვით ყველაზე სქელ და უხეში თმის ღერობის მოშორებას კანის გაღიზიანებისა და ყოველგვარი დაზიანების გარეშე. Panasonic-ის ეს მოდელი არაჩვეულებრივად ადაპტირდება სახის კონტურებთან. ცნობიერი სენსორი კი საპარსის პირებს ინტენსიურად ამოძრავებს. იმ ადგილებში, სადაც ბევრი თმა ხოლო თმისგან შედარებით თავისუფალ უბნებზე მოძრაობას ასუსტებს. ერთი სიტყვით, სენსორი უზრუნველყოფს თანაბარ პარსვას და კანის სიგულეს. საპარსის მოძრავი ტრიმერი და მოძრავი თავები ადვილად ტრიალდება და იდეალურად პარსავს. საპარსის შავი და არაპრიალა ზედაპირი სადა და ელეგანტურია, ხოლო ახალი დისპლეი შთამბეჭდავი, ლამაზი და ინფორმაციული. მასზე დატანილია ელემენტის დატენვის ხარისხი და თუ დაგავიწყდეთ, რომ გასაწმენდია დისპლეი, ამასაც გაგახსენებთ. ეს მოდელი ადვილად იწმინდება თავისივე პატარა ჯაგრის თან, სულაც შეგიძლიათ გარეცხო წყლის ქვეშ ხეოდის საბნით. ერთი სიტყვით, თუ გინდათ პარსვით არამხოლოდ კრიალაკანი, არამედ სიამოვნებაც მიიღოთ, Panasonic-ის ეს მოდელი ჭირდებათ. რა შეეხება დანარჩენ მოდელებს, ისინი ფლაგმანთან შედარებით ხელმისაწვდომი ფასით გამოირჩევა. მათი შეძენის შემთხვევაშიც ისარგებლებთ 5-წლიანი გარანტიით. იაპონური ხარისხი არაფლაგმან მოდელებშიც იგრძნობა, რადგან იაპონიაშია დამზადებული. ისინი წყალგამძლეა და ნებისმიერ სივრცეში მარტივად გამოიყენება.
როგორც ხედავთ, წვერი გავიპარსე და ძალიან სასიამოვნო პროცესი იყო ყველაფერთან ერთად. მე მაქვს დაბალი წვერი და ძალიან სუფთათა იყო. ვისთვისაც მოსაწყენია წვერის პარსვის მომენტი, მგონია რომ ამ მოდელთან ერთად ბევრად უფრო სახალისო გახდება. ასევე ქალბატონებო, თუ გინდათ გაახაროთ თქვენი მამაკაცები, ჩემი აზრით ძალიან კარგი საჩუქარია. მეტი ტექნიკური დეტალური მახასიათებლების ანახავად, შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ მულს. მე კი ამით დროებით აგემშვიდობებით. ნახვამდის.